პროცესი მეგობრების არჩევის პერიოდი ამ დროს უფრო კიდევ სტრესულად გამოიხატება და უფრო გარდა უფრო იქცევა ხოლმე იმ აგრესიად უფრო იქცევა ხოლმე და ცვალებად ხასიათში თავისთავად გადადის, რომ ეს ბავშვი ვერ ერკვევა საკუთარ გრძნობებში. თქვათ, შესაძლოა ამ წავს მართლა კარგად იყოს და რაღაცა ქცევა მასზე იმოქმედეს ცუდად. პირველ რიგში დავაკვირდეთ კონკრეტულად რომელი ქცევა იწვევს მასში ხასიათის ასეთ მკვეთრ ცვლილებას. რა ხდება იმ მომენტში? იქნებ ხდება, რომ კონკრეტული რაღაცის შემდეგ იწყებს ხასიათის ცვლილებას. კონკრეტული რაღაცას ეუბნება ის ვიღაცა და უშუალოდ იმ რაღაცაზე აქვს ასეთი რეაქცია, რომ ვსო, მე ამასთან აღარ მეგობრებ, კარგად იყოს. ზოგადად მაგალითად საქციელებს ზოგადად მაგალითად საქციელზე, ანუ ვინმე საქციელს შეიძლება უარყოფითად განიწყოს, იმიტომ არ მოწონს მას ისმის საქციელი და ამან შეიძლება მას ხასიათი შეუცვალოს, ანუ ვიცი როგორ არის, შესაძლოა ამ დროს ეს ბავშვი, ამ დროს კი არა, მანამდე უпроსწორად ეს ბავშვი იმყოფებოდა ისეთ გარემოში, სადაც უფროსებმა ეს რაღაც საქციელი, თქვათ, ვიღაცა ასე იჭერს ხელს და ეს აღიზიანებს მოზარდს, რატო აღიზიანებს, ხო? ესე იგი მან წარსულში სადღაცას ვიღაცა უფროსმა ძალიან იჩხუბა ამ თემაზე, რომ რატო გიჭირავს ასე ხელი, რა წესია, საშინელებაა, როგორ შეიძლება ესე ხელის დაჭერა რაღაცა და შესაბამისად ეს ჩარჩენილი აქვს ამ მოზარდს და როდესაც ამ ფაქტს აწყდება, როცა მისი რომელიმე მეგობარი მსგავს რაღაცას აკეთებს, მასშიც იწვევს ამ აგრესიის გამოვლენებას და გამოხატვას და თვითონაც უკვე არ მოსწონს და უკვე იწევს, რომ ამან თუ ეს გააკეთა არც მე არ ვიმეგობრებ ამასთან, იმიტომ რომ არ მინდა რომ ჩემზე გავლენა მოახდინოს. მეორე ვარიანტია, რომ შესაძლოა ეს ბავშვი გრძნობს ერთგვარ აზრების დაკარგვას, რამხრივ აზრების დაკარგვას. შესაძლოა გრძნობს, რომ ის ვიღაც ბავშვი მასზე გავლენას ახდენს და ავტომატურად გონება ეწინააღმდეგება და უცებ სრულიად მოულოდნელად გამოხატავს, გაიქურებს ეს ბავშვი სრულიად მოულოდნელად ეს გონება უკარნახებს, რომ რასაკეთებ, გაჩერდი ახლა მან, აღარ გაიმეორო ეს. იმიტომ რომ იქიდან ეს გონება კარნახობს გაუცნობიერებლად, რომ ის შენზე ახლა ზემოქმედებას ახდენს და თავისთავად ორგანიზმს აქვს ბუნებრივი რეაქცია, რომ არ უნდა რომ ვინმეს დაქვემდებარებაში იყოს. ანუ არ უნდა რომ სხვამ იბატონოს მასზე. და შესაძლოა იმიტომ აქვს ეს აგრესია. შესაძლოა ეს ბავშვი იმყოფება ორმაგი დაბმა ქვია. ამას ორმაგი დაბმის გავლენის ქვეშ და რაც მოიცავს ეს ორმაგი დაბმა და ეს მშობლისგანაც ხდება და მაგასაც ვიტყვი მშობლის მხრივ როგორ ხდება. ეს ორმაგი დაბმა რაც მოიცავს, როდესაც ბავშვი მეგობრობს სხვა მოზარდთან და ეს მოზარდთან აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, არაჩვეულებრივი ურთიერთობა და ეს მოზარდი ის სხვა ბავშვი როგორ რაღაცებს ეუბნება. ვთქვათ, ნაკლზე უმახვილებს ყურადღებას, რომ რანაირად გაქვს ეს თმა, მაგრამ პარალელურად ემეგობრება. ამას ქვია ორმაგი დაბმა, როდესაც ის თან რიყავს თავის მეგობარს და თან იჭერს. და შესაბამისად ის ინდივიდი, რომელზეც ასეთ გავლენას ახდენენ, ის ისტრესება ამ დროს და უკვე აღარ იცის რა გააკეთოს და ხასიათს ძალიან მოქმედებს ხასიათზეც. ამ დროს უმჯობესია მე მაინც ვფიქრობ, კარგია თუ სხვა ბავშვებთანაც ექნება კომუნიკაცია, სხვა ვინმე ახალ ბავშვებს გაიცნობს, ვინმე სხვა აქტივობით დაკავდება და კარგად გაერკვევა საკუთარ აზრებში ეს ბავშვი და უფრო კარგად რომ გამოიკვეთოს რა კონკრეტული რა აქცევა აღიზიანებს იმ თავის მეგობარში და კონკრეტული რა თვისებები აღიზიანებს. შემდგომ უკვე იმუშაოს მშობელმაც და ბავშვმაც, რომ მაქსიმალურად ყურადღება არ მიაქციოს იმ თავისი მეგობრის იმ კონკრეტულ ხასიათს და ქცევას. ანუ ჩამოიყალიბოს, რომ ნუ ის ასეთია და თვითონ ბავშვი შეერგოს, რომ მე ვერ შევცვლი მას. ასეთია ეს. თუ მინდა მე ვემეგობრები მას და მივიღებ ისეთ როგორც არის, თუ მინდა არ ვემეგობრები. უბრალოდ მოვუსმენ, დავუქნევ თავს მშვიდად და მე ჩემს აზრზე ვიქნები. კამათამდე აღარ მივიყვან სიტუაციას. ნუ ასე მაინც უფრო რთულია ისაუბრო, როდესაც არ იცი ეს დეტალები კარგად, მაგრამ ალბათ უფრო ეს შესაძლოა ეს იყოს. ხო, იმედია სწორად ვუპასუხე. და კიდევ ახლა უცებ მინდა ვისაუბრო დედის მხრიდან ორმაგი დაბმაც ზუსტად ასეთია, როდესაც დედა ან მამა სიტყვით არის ალერსიანი, ხა ჩემი პატარა, ჩემი ლამაზი, ჩემი საყვარელი, მოდი ჩემთან მოგეფერო და როდესაც ეს ბავშვი მიდის, რამდენიმე წამში უცებ დედა აკეთებს ასეთებს. ნუ კაი კაცო დავიღალე, ახლა გადი იქით, გაისეინე წალი ბავშვებში. და ამ დროს ბავშვს აქვს გაურკვეველი ქცევა,
ვერ იგებს ეს ბავშვი რა გააკეთოს, ანუ ვეღარ იგებს რა ქნას და ძალიან ეკარგება ნდობა. იმიტომ რომ ნდობას კარგავს მშობლის მიმართ, ის ვეღარ იგებს მშობლის როცა მშობელი რაღაცას ეუბნება, მე ის ვეღარ იგებს ამ მშობელს მართლა მოსწონს ეს თუ არ მოსწონს. და არის რაღაცა გაურკვევლობის წინაშე ეს ბავშვი და რაღაცა რა. და შესაბამისად რთულია ბავშვისთვის. ასეთი ქცევა მშობლისა და აი აქ მაქვს მე ერთი ეს უნდა ამასაც ვიტყვი. ეს არის აღზრდაზე. ხო, აი, გამახსენდა. აღზრდაზე მინდოდა მე თქვა ცოტა ხანს და ეს არის, როდესაც ამბობენ ლიბერალური აღზრდის სტილი. ლიბერალური აღზრდის სტილი არის ინდივიდუალური. 50-50. ზოგზე ლიბერალური აღზრდის სტილი კარგია, დადებითია, კარგად მოქმედებს მივესალმები. ზოგზე ცუდია, ძალიან ცუდად მოქმედებს და ბავშვისთვის ეს არ შეიძლება. მე მაინც ყველაზე მეტად მომწონს, ხიბლავს და გამომყოფდი ეს არის ავტორიტეტული სტილი. არაგერიათ, ერთი არის ავტორიტარული სტილი და მეორე ავტორიტეტული სტილი. ავტორიტარული სტილი არის, როდესაც ძალიან მაღალი კონტროლია, ბრძანებლური კონტროლია, მხარდაჭერა ბავშვის მიმართ არ არსებობს და შესაბამისად ბავშვი არის ჩაკეტილი და მიდრეკილება აქვს სუიციდისკენ. ეს საშინელებაა. ავტორიტარული, ამიტომ ეს არ გვინდა. ავტორიტეტული არის, როდესაც კონტროლი არის საშუალო და როგორ გამოიხატება საშუალო კონტროლი. მაგალითად, მე ვიცი, ვკითხავ ბავშვს, სად მიდიხარ? ვისთან ერთად მიდიხარ? გავარკვიე, ხო? დეტალების გაცნობა აღარ არის საჭირო. ზუსტად რომელ საათზე მოხვალ, ზუსტად რომელ საათზე გახვალ. ასე დეტალებში ჩახმოვება უკვე ძალიან გააღიზიანებს ბავშვს. უბრალოდ მიიყვანოთ იმ დროს, უბრალოდ ვიცოდე დაახლოებით ვინ იქნებიან იქ და სად მიდიხარ კონკრეტულად, რამე რო შეგემთხვეს, მე მოვიდე შენთან, რომ ვიცოდე სად ხარ. აი ასეთი. ურთიერთობა რაც შესაბამისად უფრო თბილი, ჯანსაღი და ხარდაჭერა ზომიერად კარგი. რაღაც საკითხებში უნდა მხარი დავუჭიროთ, რომ დაიგრძნოს, რომ ჩვენ მის გვერდით ვართ, მაგრამ ეს ყოველთვის არ უნდა მოხდეს, რომ არ მიეჩვიოს მშობლისგან უანგაროდ მხარდაჭერას. რაღაც საკითხებში, რომელშიც კატეგორიულ წინააღმდეგობებია და რაღაცა, უნდა მივახოდოთ, რომ ამ საკითხში ცოტა არ გეთანხმები. იცი, აი ჩემი აზრით ეს უკეთესია, რომ თქვათ და ამ დროს ბავშვს უვითარდება მაღალი თვითშეფასება ლოგიკურად და ძალიან კარგი ადაპტაციის უნარი უმუშავდება. ანუ ახალ და უცხო გარემოს ძალიან კარგად შეეწყობა, ძალიან კარგად შეუთავსდება და უფრო ჯანსაღი გაიზრდება. ეს სტილი, როგორც წესი, ეს აღზრდის ასეთი სტილი ძალიან კარგად მოქმედებს. ჩემი აზრით, ლიბერალურზე კარგად მოქმედებს, იმიტომ რომ ლიბერალური ცოტა ისეთია, რა ყველაზე ვერ მოქმედებს კარგად რა. ზოგი არის ბავშვი, რომელსაც ცოტა კონტროლი სჭირდება და ზუსტად ამიტომა კარგი სტილი, რომ ამ დროს აკონტროლებ კიდევაც სადაც არის და პარალელურად მშობლის მხარდაჭერასაც იღებს ბავშვი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თბილი ურთიერთობები, ძალიან თბილი აღზრდის სტილი, იმიტომ რომ როდესაც მშობლისგან იღებს ამდენ უანგარო სითბოს, ამ ბავშვს შემდეგ უჩნდება განცდა, რომ ყველასგან ასეთი სითბო უნდა მიიღოს და მე უკვე მომავალში მოითხოვს უცხო ადამიანებისგანაც ასეთი სითბოს მიიღებას და შესაბამისად უკვე ძალიან რთულია. მისთვის მე უკვე ძალიან დიდი პრობლემების წინაშე აღმოჩნდება, ვერავის ვერ გაუგებს, იმიტომ რომ ახლა ნამდვილად არავინ არ იზრუნებს მის კარგ მდგომარეობაზე. ხო თუ თავის თავს თვითონ არ მიხედა და თუ მის საყვარელ ადამიანებმა არ იფიქრეს მასზე, სულ უცხოს არ დაინტერესდება ის როგორ გრძნობს თავს და პირდაპირ რაღაცას ეთქვის და მე ეს ძალიან გულზე მოხვდება და დაიჭრუნება და დეპრესია დაეწყება. ხო. ნუ ამაზეც თქვი. და ნუ ერთი იყო კითხვა ბავშვთა უფლებებზე და ნუ ეს ბავშვთა უფლებები ახლა მე ნაკლებად ეს უფრო იურისტების თემაა და იურისტებთან უფრო კარგი იქნება თუ დასვათ შეკითხვას ამ იმას, იმიტომ რომ ბავშვთა უფლებები ცოტა ასე ფსიქოლოგიასთან ნაკლებად აქვს შეხება ამ ბავშვის უფლებებზე. ნუ ახლა ზოგადად კი ვიცით ყველამ, რომ ბავშვთა უფლებები ირღვევა, როდესაც მშობელი თქვა აგრესიულად სიტყვით, ამ ფიზიკურად, ამ ფსიქოლოგიურად ზეწოლას ახდენს მასზე, ლოგიკურია ბავშვის უფლება ამ დროს ირღვევა ძალიან თან. კითხები ხომ არ გაქვთ? ანუ აღარ ერთ კითხვას დავსვავ. მოკლედ, მოზარდობის ასაკს ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც წაღან თქვენ აღნიშნავთ, მიიჩნევს ასე 12, 13, 14 წლის ასაკთან მოზარდობის, არა უფრო თინეიჯერობის გარდატეხის ასაკს. დაახლოებით ესე რომ განვიხილოთ სიტუაცია. 14 წლის ასაკში, როცა ადამიანი კარგავს მშობელს, ანუ გარდაიცვალა მშობელი, ამ შემთხვევაში მასწავლებლების მხრიდან ხშირად არის ხოლმე, ანუ ხშირად იჩენს თავს ეგრეთ წოდებული შეცოდების ფაქტორი.
რამდენად სწორია ეს მიდგომა და აი როგორ გავლენას ახდენს ანუ შეიძლება თანაგრძნობის პრინციპით აკეთებენ აი შეცოდების მეთოდს მაგრამ რეალურად რამდენად უფრო სწორია და როგორი მიდგომა ამაშლებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში კი კარგი კითხვა არ არის სწორი ჩვენ იმ მომენტში ნუ ძალიან სამწუხაროდ მშობელი გარდაიცვლება იმ მომენტში თქვა ერთი კვირის განმავლობაში მაქსიმალურად უნდა ეს ადამიანები ვისაც ნდობა აქვს და ვისაც ენდობა ეს ბავშვი იმ ადამიანებისგან ნამდვილად უნდა მიიღოს პირველი რამდენიმე დღის განმავლობაში ძალიან დიდი სიყვარული ძალიან დიდი მხარდაჭერა თანადგომა რაც შეეხება შემდეგ პერიოდს როცა რამდენიმე კვირა გადის და შემდეგაც გრძელდება ასეთი სითბოს მიღება ამ ბავშვს უვითარდება შეგრძნება ეს ბავშვი უკვე იწყებს იმაში რომ აი მე გარდამეცვალა მშობელი და იცი რა არც გეცოდები მე ეს რო დამემართა მე უკვე ასეთი ქცევა უვითარდება ამ ბავშვს და მე ყველასგან მოითხოვს მსგავს დამოკიდებულებას არავითარ შემთხვევაში რამდენიმე დღე შესაძლოა კვირა ხარს დავუჭერთ ამ ბავშვს რომ ლოგიკური ამ მხარდაჭერა საჭიროა რომ სუიციდის არ დასრულდეს ყველაფერი როდესაც რამდენიმე კვირა გავა ეს ასეთი სიყვარულის და სითბოს გამოვლენების ეტაპი თანდათან უნდა შემცირდეს და ბოლოს როგორც ყველას აბსოლუტურად როგორც ყველას ისევე უნდა მოექცნენ ამ ბავშვსაც რადგან ამ ბავშვს არ გაუჩნდეს შეგრძნება მომავალში რომ მას რაღაცა კონკრეტული ბერკეტი აქვს რომლითაც თქვა იჭერს საზოგადოებას რომ აი მე ცოდო ვარ ამის გამო და პატივი მომცე რეალურად იმის თავისში ორი დეტალი იკვეთება პირველი ის რომ შესაძლოა იმდენად დაისტრესოს ბავშვი რომ დაიღალოს ამ ყველაფრით რომ ვაიმე მეც მინდა კაცო რომ ჩემი ქულა დამსახურებულად მივიღო ის ჩემი 10-იანი თქვა სკოლაში და არ მინდა კაცო იმის გამო დამიწერონ ეს 10 ქულა რომ არ მიმსახურებდე იმიტომ რომ შესაძლოა სხვა ბავშვებმა მე დაიწყონ ლაპარაკი და გახდეს ძალიან დიდი ბულინგის მსხვერპლი რომ მასწავლებელი როდესაც უწერს ქულას 2-3 ქულით მეტს სხვა ბავშვებისგან შედარებით. შემდეგ თავისთავად ის სხვა ბავშვები გაუაზრებლად იტყვიან, რომ აი მას დედა ან მამა არ ყავს და ამის გამო უწერენ ქულას და არ იმსახურებს რეალურად. და წარმოიდგინეთ როგორი ბულინგის მსხვერპლში აღმოჩნდება ხო ეს ბავშვი. შესაბამისად ძალიან არასწორი იქნება მასწავლებლისგან მსგავსი დამოკიდებულება, როგორ ძალიანაც არ უნდა შეეცოდოს, როგორი რთულიც არ უნდა იყოს მასწავლებლისგან, რეალურად ის ბევრად უფრო დიდ საფრთხეს აარიდებს თუ დაუწერს იმ ქულას, რასაც იმსახურებს. თუ მოექცევა ისე, როგორც იმსახურებს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოარჩიოს სხვებისგან. ზუსტად იდენტურად ისეთნაირად უნდა მოიქცეს, როგორც სხვებს ექცევა. და თავი განსხვავებულად არ იგრძნოს ამ ბავშვმა, გარიყულად არ იგრძნოს თავი. და მეორე ვარიანტია, როდესაც თავში აუვარდება ამ ბავშვს, იმას სულ დაავიწყდება ის მშობელი რამდენიმე რაღაც პერიოდის შემდეგ და ამ თავში ავარდნის შემდეგ იწყებს რომ ყველასგან იგივე სიტყვავს მერე და აგრესიული იზრდება ეს ბავშვი ძალიან ისეთი არ იქნება ჩამოყალიბებული საზოგადოებისთვის მიღებული წესები და ნორმები და მოიქცევა ძალიან თავისებურად ყველასგან მოითხოვს პატივისცემას და რაღაც სხვა გრძნობები განუვითარდება მომავალში რაც ძალიან ცუდია და ჩვენ გარკვეულწილად უნდა ვაგრძნობინოთ ჩვენ მხარდაჭერა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ამან არ უნდა მოახდინოს გავლენა მის განვითარებაზე რა მხრივ, რომ ქულა დავუწერო იმის გამო, რაღაცა კომპრომისზე რომ წავიდე იმის გამო, რომ მშობელი არ ყავს, ეგ ცოტა ძალიან რთულია და არასწორია, იმიტომ რომ შესაძლოა ერთი კვირა სკოლაში რო არიანოს არაფერი ვუთხრა, მაგრამ მერე უკვე უნდა მივცეს შენიშვნა, იცი რა, მე მესმის რომ შენ ძალიან დასტრესილი ხარ, კარგია, მაგრამ სხვებსაც აქვს პრობლემები, ბევრს უფრო სხვანაირი პრობლემა აქვს და მოდი ამ პრობლემებს ნუ გადმოვიტანთ სხვებზე, ხო? შენც ისევე ისწავლე, შენც ისევე ჩამაბარე გაკვეთილები. რა მნიშვნელობა აქვს მაგას, ხო? ანუ კი მესმის, მაქსიმალურად გვერდში გიდგავარ, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს შენს პირად ცხოვრებას, შენს ქულაზე, ხო? თუ ცალკე მომენტია, როცა ახლა ბავშვს არ აქვს საშუალება სახლში რაღაცნაირად ისწავლოს და რაღაცა, ეგ უკვე ცალკე თემაა, რომელსაც სოციოლოგებმა უნდა მიხედონ მერე და დაალაგონ კარგად რა. აი ასეთია. სხვა კითხვები ხომ არ არის კიდევ? ჩემს მაგალითად არა ძალიან საინტერესო იყო მართლა სერიოზულად. ძალიან გამიხარდა თუ მოგეწონათ. ძალიან გამიხარდა. მეც. კი, რა თქმა უნდა, კითხვა მაქვს შეიძლება. თუ მშობლები სათანადო ყურადღებას, ანუ არ აქცევენ ბავშვს, ანუ სითბოს, სიყვარულს, ან ზრუნველობას, ამ შემთხვევაში ბავშვის ფსიქიკაში რა ხდება?
თუ არ იღებს ამ ყველაფერს, ხო? ხო, თუ არ იღებს, კი, ბავშვობიდანვე, პატარობის ასაკიდანვე. კი, ასეთი არსებობს, ნახეთ როგორი არსებობს ასეთი 2-3 სტილია, ეს არის ცივი აღზრდა, ცივი დამოკიდებულება და ინდიფერენტიული აღზრდა. ცივი აღზრდის დროს ეს არის მკაცრი კონტროლი ძალიან, ურთიერთობა ძალიან ცივი და გაყინულია, მხარდაჭერა არ არსებობს. ბავშვი არის დამანგრევლად იმპულსური, ძალიან უეცრად შეიძლება რაღაც იდეები მოუვიდეს ამბავს და სადღაც აძურეს, ძალიან თავის საფრთხეში ჩაიგდოს, გარშემოყოფების საფრთხეში ჩააგდოს, ძალიან უცნაური ქცევა გამოიხატება ამ დროს. ცივი დამოკიდებულების დროს, როდესაც კონტროლი ძალიან დაბალია, ურთიერთობა როდესაც არც ცალიათ ბავშვისთვის და ვიღაცა სხვას მიაბარებენ, მხარდაჭერა როცა არის დაბალი ძალიან და ძალიან თითქმის არ არსებობს ეს მხარდაჭერა, როცა მშობელი თითქმის სულ უკმაყოფილია თავისი შვილით და რაღაცა. ამ დროს ბავშვი არის ძალიან ემოციური, არის დანაშაულის შეგრძნება აქვს ძალიან მაღალი. ის საკუთარ თავს აბრალებს რაღაცებს, რომ თითქოს მისი ბრალია, რომ ასე მოხდა ყველაფერი, რომ თქვა დედამ და მამამ თუ იჩხუბეს რაღაცა სხვა რაღაცის გამო, ის თავის თავზე მიიღებს, რომ ჩემ გამო იჩხუბეს და ძალიან უქვეითდება ნდობა. არც ერთი მშობლის მიმართ ნდობა არ განუვითარდება და ძალიან ცუდ შედეგამდე მივა. და ინდიფერენტული ნიშნავს, როდესაც არც კონტროლი არსებობს, არც ურთიერთობა არ არსებობს და არც მხარდაჭერა არ არსებობს და აქედან არის ბავშვი ბავშვს გააჩნია მე ძალიან თავისუფალი ქცევა, მას აღარავის აზრი აღარ აინტერესებს, მით უმეტეს მშობლის აზრი აღარ აინტერესებს და გზიდან შესაძლოა აცდეს ეს ბავშვი რაღაცა საშინელებები გააკეთოს და შესაძლოა სამწუხაროდ სუიციდით დამთავრდეს ასეთი ქცევა. ამიტომ მშობლისგან ცოტა ესეთი ცივი დამოკიდებულება არასწორია. მადლობა. ბავშვისთვის აღმზრდელის აყვანა, იცით როგორ არის? კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ყველასგან თუ მშობელი მაინც სხვანაირად გაზრდის და მიაქცევს. აღმზრდელი შესაძლოა იყოს, მაგრამ რადგან აღმზრდელი ყავს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანი მოვალეობა ეკისრება ამ იმას, ხომ, გამზრდელს ვინც არის. რეალურად მშობელი მაინც მე ვარ, მაინც მე მაქვს პასუხისმგებლობა, ხო, საკუთარ თავში. შესაძლოა მას ამოყვანო სახლში, რომ მარტო არ იყოს და საჭმელი გაუკეთოს ვიღაცამ, რაღაცა ტანსაცმელი დაულებოს, დაურიცხოს. ეგ პრობლემა არ არის. არანაირად, მაგრამ უნდა დავაკვირდოთ ხო, ასაკი უმჯობესია თუ ცოტა უკვე აი მოზარდობის ასაკიდან თუ მაინც და მაინც სხვა გზა არ არის და პატარა ასაკიდანვე აიყვანეს, ეგ კიდე სხვა თემა, მაგრამ უმჯობესია თუ საერთოდ არ იქნება, მაგრამ მეორე ვარიანტი ეს აღმზრდელი იყოს, მაგრამ გარკვეული მოვალეობები ხაზგასმული იყოს ამ აღმზრდელთან, რომ არავითარ შემთხვევაში ამ აღმზრდელმა არ უნდა მისცეს შენიშვნა, ეს რა გაცვია, ეს რა გიკეთია. ხო, ან მას არ უნდა ჰქონდეს ამის უფლება. ის ბავშვი ითრგუნება, კაცო, შენ მიიხარ, რა გინდა, რატომ მეუბნები, ჩემი არც დედა ხარ, არც მამა, ხო? რატომ არ იგებ ეგეთ ჭკუას? და ეს ბავშვი სპეციალურად უფრო ცუდ რაღაცებს გააკეთებს მე ამ აღმზრდელისა წინააღმდეგოდ. შესაძლოა რაიმე მოიგონოს ამ ბავშვმა და მშობლები და ეს ძიძა აჩხუბოს ერთმანეთს და აკამათოს ერთმანეთს. ან რამე ისეთი საშინელება გაუჩალიჩოს, ხო, გაუცნობიერებლად ის რეალურად თავის თავს დაიცავს ის ბავშვი ავტომატურად, მექანიკურად და სულ ქცევამდე მივიდეს ეს ბავშვი. აღმზრდელის აყვანა ალბათ 3-4 წლიდან უფრო კარგი იქნება, თუ მაინც და მაინც საჭიროება მოითხოვს ამას. და ეგეც გარკვეული როგორც წეგან თქვი სპეციალურად ხაზგასმული მოვალეობებს, რომ შენ მიხვალ სახში, გევალება მარტო საჭმლის გაკეთება. საერთოდ უნდა ელაპარაკები თუ გინდა კაცო, წამოდი როცა მორჩები შენ მოვალეობას. მოეფერე, მოსიყვარულე, თუ მაინც და მაინც მოგინდა, არავითარ შემთხვევაში არ ეჩხუბოს. აღმზრდელისგან ასეთი ქცევა მიუღებელია, მაგრამ ასევე სულ სითბო არ უნდა გამოხატოს აღმზრდელმა. თუ სულ სითბო გამოხატა, მე იგივე ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ გარკვეულწილად ბავშვი ასეთი პატარა ასაკიდან როცა ვიღაც ყავს, იმასაც მშობლად თვლის გარკვეულ ეტაპზე. და ამის გამო ну ხდება მასკავსი რაღაც აღმზრდელთან კამათი მშობელს არ უნდა მოუვიდეს ბავშვის გამო. დაძმის მიმართ გამოხატული აგრესია უნდა გაირკვეს, რატომ არის ეს აგრესია გამოხატული, იმიტომ რომ იქნება იმიტომ ვთქვათ, რომ მათი რაღაცა გარკვეული რაღაც შურს ან არ მოსწონს ისინი როგორ იქცევიან, ან იქნება მშობელი, რომელიღაცას უფრო მეტ ყურადღებას უთმობს, ვიდრე თვითონ ჰქონდა წარსულში. ან იქნება მშობელი, თქვათ, რომელიმეს რაღაცა უყიდა და მას არ უყიდა.
და უნდა გაიგოს კონკრეტულად რატომ არის ეს აგრესია გამოხატული და რისთვის, ანუ როგორ გამოიხატება ეს აგრესია ამ დაძმის მიმართ. როგორც წესი ბავშვებმა კამათი და ჩხუბისიაც სულიციან, არა მარტო დაძმა, ცხოველიც უსაყაროდ სახში ცხოველების წვალებაც იციან ბავშვებმა და ეს გარკვეულწილად ჩვეულებრივი მოვლენაა, მაგრამ გააჩნია გამოხატული აგრესიის სიმძაფრეს, ფორმას, რამდენად რთულად არის გამოხატული ეს აგრესია და ასევე უნდა ჩავუღრმავდეთ საკითხს, რამდენად საიდან მოდის უпростоად ეს გამოვლენილი აგრესია. იქნებ იქიდან მოდის ეს გამოვლენილი აგრესია, რომ რეალურად თვითონ არაფერი გადაუტანია, მაგრამ რომელიმე მშობელს ან ახლობელ ადამიანს მოყოლილი აქვს ამ ბავშვთან, რომ აი ჩემდამ ასეთი და ასეთი რაღაც გამიკეთა ადრე და ამას არასდროს ვაპატიჟებ. ეს ბავშვი ავტომატურად საკუთარ თავს იცავს. რა თქმა უნდა, არასწორია. აი წეღანაც თქვი ეგ თბილი აღზრდის მეთოდში გადის, როცა ყველაფერს უსრულებენ და რაღაცა. ეგ ძალიან არასწორია, იმიტომ რომ ამ დროს ბავშვი სხვებისგანაც იგივეს მოითხოვს, იგივეს მოელოდება და ძალიან ფატალურ შედეგამდე მივყავართ და რა თქმა უნდა, კატასტროფა, როცა ყველაფერს უსრულებენ. არ შეიძლება ეგეთი რამ. უნდა იცოდეს, რას ნიშნავს არა, უნდა იცოდეს, რას ნიშნავს კი. კიდევ ხომ არ არის კითხვები? მე მაქვს კითხვა. ხშირად არის ბავშვებში, მაგალითად მოზარდებში, ემოციურობა, ანუ რაღაცებზე მიმართ, თუნდაც მეგობრებზე ან მასწავლებელზე, რომ მათი თუნდაც ერთი შენიშვნა მათ ძლიერ ემოციებს შეაგდებთ, ძალიან წუხს ამაზე და ძალიან განიცდავს. და რამდენად როგორ უნდა მოვიქცეთ ამ დროს? კი, რა თქმა უნდა, ნუ ყველა ადამიანს აქვს თავისი ინდივიდუალური მე და ჩვენ უნდა დავიჭიროთ ამ დროს ამ ბავშვის ინდივიდუალური მე სად იმყოფება. ანუ ის ბერკეტი, რომელთაც ჩვენ ამ ბავშვს ავუხსნით მარტივად, თქვათ, შესაძლოა ზოგისთვის უხეში მიმართვა იყოს შედეგიანი, ზოგისთვის თბილი მიმართვა იყოს შედეგიანი, ზოგისთვის სხვანაირი მიმართვები იყოს შედეგიანი, ხო, ზოგისთვის იუმორით რო ეტყვი რაღაცას, იმას გაითვალისწინებს. ეს ინდივიდუალური უფროა, ამ ბავშვს რომელი ერგება. იქნებ ამ ბავშვს არ მოსწონს, როდესაც საზოგადოებაში იღებს ამ შენიშვნას და უნდა რომ ცალკე უთხრან. ან პირიქით, ცალკე რატომ მეუბნები, მინდა რომ მე ყველასთან ერთად მითხრა, როგორც ყველას ეუბნები. ანუ უნდა კონკრეტული დეტალი დავიჭიროთ, რა სად არის ამ ბავშვის ეს მე, რომელსაც ჩავეჭიდები და ბერკეტად გამოვიყენებ, რომ ეს იმპულსური და ესეთი ემოციური არ გახდეს. ეს აღზრდის საწყის ეტაპზე უფრო ხდება, რატომ არის იმპულსური ესეთი ბავშვი. იქნება იმიტომ, რომ ორსულობის დროს დედა ძალიან ნერვიულობდა რაღაც კონკრეტულ მომენტში და ბავშვზე გადმოვიდა ასეთი ემოციური თვალსაზრისი. ან იქნება გენეტიკურად მშობლები ყავს ძალიან ემოციური, ან ბაბუ, ან ბებია შესაძლოა იყოს ძალიან ემოციური და ბავშვიც გადმოვიდეს გენეტიკურად ასეთი ძაფრი ემოციების გამოხატვა. და შესაბამისად, ძაფრი ემოციების გამოხატვა კარგია იმ მხრივ, რომ ემოციებისგან უნდა დაიცალოს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ავუკრძალოთ ეს. მაგრამ ნელ-ნელა უნდა დავიჭიროთ, უნდა დავაკვირდეთ, სად არის ამ ბავშვის ის წერტილი, სადაც დაველაპარაკები, როგორც დაველაპარაკები, რანაირადაც უნდა ავუხსნა ამ ბავშვს. და სხვანაირად უნდა მიუდგეს ამ დროს პედაგოგი, მშობელი თუ ვინც იქნება ამ ბავშვს, რომ ზუსტი მოვლენა განსაზღვროს ზუსტ დროში. ანუ შესაძლოა ადრე რაღაც სხვა მოსწონდა ამ ბავშვს და ახლა აღარ მოსწონს. და მშობელი ადამიანის ზოგჯერ ბრაზდება, კაცო, ადრე თუ ასე იყავი, ახლა რა დაგემართა? ადამიანია, ხო ის იცვლება, შეხედულებები ეცვლება, მით უმეტეს მოზარდობის პერიოდში მისი გონება თითქმის მთლიანად გადატრიალდება და სხვა რაღაცები მიიზიდავს. და შესაბამისად, იქნება გაღიზიანებს ამ ბავშვს, რომ ადრე სხვანაირად ექცეოდნენ და ახლა სხვანაირად ექცევიან. ან ამ ახლა ეგეც ხდება მე და აგეთერს რომ მათ ეს ადამიანი როცა ამ კონკრეტულ შენიშვნას აძლევს და ემოციას წოს მასში შეიძლება ეს ადამიანი მას შესწულდეს ანუ სიძველი გამოიწვიოს მასში. კი, ალბათ ეგ იმის გამო ხდება რომ წარსულში რომელიმე პიროვნება, მისთვის ძალიან ცუდი პიროვნება ძალიან ბევრ შენიშვნას აძლევდა ამ ბავშვს და ახლა როდესაც ვიღაცა შენიშვნას აძლევს, ის პიროვნება ახსენდება არაცნობიერში, ახსენდება ის ტრაუმა მიყენებული და შესაბამისად ამ მომენტშიც გამოხატავს აგრესიას ეს ბავშვი და აღშფოთებული რომ ეს როგორ გამიკეთა ამან, ხო? და ნუ რეალურად ის ვერ ხვდება იმას, რომ ის წარსულიდან მოდის, ხო? მაგრამ შესაძლოა ვიცოდეთ, ეს იმდენად ღრმა წარსულიდან მოდის,
მსგავს ტიპის ქმედება. შესაძლოა ბავშვი არათუ მუცელში 9-8 თვის იყოს, შესაძლოა 1 კვირის იყოს მუცელში ჩანასახი და მაშინაც კი ძალიან ინერვი მისქნას, მოახდინოს ფსიქოლოგიური გავლენა. 1 კვირის ნაყოფზეც კი შესაძლებელია ეს მოხდეს. როდესაც მაგალითად შესაძლოა, როდესაც დედა რაღაც საფრთხის წინაშე დადგა ან რაღაცა და ამ დროს დედა იყო ძალიან ძლიერი ემოციური სტრესის და გავლენის ქვეშ. და შესაბამისად ბავშვსაც ეს ძლიერი ემოცია მომავალში გადადის და უკვე რთულია და უფრო უნდა ჩაღრმავება უნდა მაგ საკითხს რატომ იქცევა ასე ეს ბავშვი. კიდევ თუ არის კითხვები? კარგი, თუ კითხვები აღარ არის მაშინ იმედი მაქვს რომ მოგეწონათ და ყველა კითხვას გავეცი პასუხი კარგად და საინტერესოდ. ნუ მე აგერ უდევთ კიდევაც ლინკი და არის Ghetto project-ისა, რეალურად ეს იურიდიული კომპანია და ამ იურიდიულ კომპანიაში მე ფსიქოლოგადაც ვმუშაობ და რაღაცა და შესაბამისად მე იქაც თუ რაიმე მქონდა კიდე მსგავსი ტიპის ტრენინგი და აუცილებლად დაიდება. ძალიან მიხარია თუ მოგეწონათ მაშინ დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ, კიდე ცალკე გასაუბრება გინდოდათ ჩემთან, მომწერეთ, არ არის პრობლემა არც მაგაზე და შეგვიძლია ვისაუბროთ კიდევ სხვა დეტალებზე. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ჩართვა გქონდათ, ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან დიდი მადლობა. და რა მინდა კიდევ მე თქვა თქვენთვის, რომ ჩვენ ახლა ახალი პროექტი წამოვიწყეთ, სპეციალისტებს ვიწევთ და რაღაც პატარა გუნდს ვაკეთებთ და მე გამოგიგზავნით პირადად შეთავაზებას, რომ ამ გუნდში იყოთ, იმიტომ რომ შეიძლება სხვებსაც დააინტერესოთ, შემდეგ უკვე აი ეს თემები და რა ვიცი, იქნებ კიდე გავიმეოროთ სხვა დროსაც უკვე სხვა აუდიტორიასთან. თქვენ სხვა სპეციალისტებსაც გაიცნობთ, რაღაცნაირად სივრცე შეიქმნება ისეთი, რომ რაღაცა დარგში თქვენ თუ არ იცით, იმათ ეცოდინებათ და რაღაცნაირად კავშირი გაჩნდება და ამასთანავე თან ახალგაზრდებს მოვუყვებით ხოლმე რაღაცას უბრალოდ ჩვენ გვინდა უფრო პროფესიულ ნაწილში, მაგალითად თქვენ რა გზა გაიარეთ, რას ურჩევდით, აი ესეთი სტილის გვინდა, რადგან ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, აი, როდესაც რაღაც ახალგაზრდა ხარ და გინდა ჩააბარო, საჩააბარო რა პროფესია არჩევ და გირჩევნე სპეციალისტთან კონდეს ნალაპარაკები, რომ აი იმან რა გზა გაიარა. ამიტომ მე პირად მეილს გამოგიგზავნით და გარდა ამისა YouTube-ზე ავტვირთე მე სამივე ვიდეო და იქნება იქ ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა. ტრენერის დამსახურება, ტრენერის უკაც რაღაც სპიკერის. მადლობა თქვენ რომ ასე გულმოდგინეთ მისმენდით და ასე დაგაინტერესდა და ყველანი მართლა ბოლომდე დარჩეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და აგერ ორგანიზატორს, ვინც მომცა საშუალება რომ თქვენთან ასე გამესაუბრა და მესაუბრა. დაიხარჯა და თუ რაიმეს დაგეგმავთ ხოლმე, აი გვერდი ვერ მივხვდი რომ ანუ მე ახლა პირველად ჩაგერთე და ვერ მივხვდით რომელ გვერდზე დაიდება YouTube-ზე რაც ატვირთეთ მან თუ რამე ოფიციალურ გვერდზე. ან კარგად არის, მოდაც ეხა ნახსენეთ უბრალოდ ხმა წყდებოდა და